დროასაქმიანი საღამო საფონდო ბაზრების მიმოხილვით გავაგრძელოთ. გუშინ მოგახსენებათ ფედერალური დასვენების დღე იყო ამერიკაში, შესაბამისად სავაჭრო სესია არ შემდგარა, დღეს კი პირველი ვაჭრობა ცოტა არ იყოს და ნეგატიურად დაიწყო, მაგალითად NASDAQ-თან 1.5%-იანი ვარდნა ვიხილეთ, სულ რაღაც 30 წუთის წინ. S&P 500-თან -1% იყო, მაგრამ ეგ ვარდნა უკვე პრინციპში არის სრულად გამოსწორებული, ბაზარი აღდგა და პირიქით აღმასრულის დინამიკასაც კი დაუგროვდა. მოკლედ ამჟამად საფონდო ბირჟაზე არსებული მდგომარეობა არის უკიდურესად ვოლატილური და რამის თქმა წინასწარ არის უბრალოდ შეუძლებელი, რადგანაც როგორც წესი S&P 500 1 საათიან ჭრილში -1%-დან +0.9%-მდე არ იზრდება ხოლმე, მაგრამ ასეთ რეალობასაც ხედავთ. Dow Jones-თან +0.11 გვაქვს, NASDAQ-ი კი ამ ეტაპზე 0%-იან ცვლილებას აფიქსირებს, მაგრამ როგორც გითხარით, ბაზარი არის ძალიან ვოლატილური და დღის დასრულებამდე შეიძლება ვითარება მკვეთრადაც შეიცვალოს. აქვე კომპანიებს გადავალოთ თვალი, რამდენიმე წუთის წინ აქ აბსოლუტურად ყოველი მათგანი იყო გადაწყვეტილებული, ახლა კი რეკიც დავს ხედავთ, Nvidia-ს +0.91 აქვს, Apple-ს ლამის 2%-იანი ზრდა აქვს, Amazon-ს კი +1% აქვს. სხვა დანარჩენები, როგორც ხედავთ, საშუალოდ 1-დან 2%-ის ფარგლებში კორექციას აფიქსირებენ, რადგანაც ისევ და ისევ არსებობს ნარატივი იმისა, რომ ხელოვნურ ინტელექტში განხორციელებული ინვესტიცია შეიძლება ვერ იქნეს სათანადოდ ამოღებული, ეს კი აჩენს რისკებს იმისა, რომ ტექ კომპანიების კაპიტალიზაცია არის ზედმეტად მაღლა შეფასებული, ამის ფონზე კი ინვესტორებს კაპიტალი გადააქვთ სარისკო აქტივებიდან შედარებით სტაბილურ აქტივებში. ამერიკასთან ერთად ვითარება გამოსწორდა მომდენო რამდენიმე დღის პერსპექტივაში, უკვე ევროპასთან მიმართებითაც, თუ კი აქამდე სრულად დაღმასვლა ჰქონდა ლამის 2 კვირის განმავლობაში, ახლა უკვე შედარებით პოზიტიური მოლოდინებია და ეს მოლოდინები დღევანდელ ფასებშიც ასახულია, რადგანაც 600 უმსხვილესი კომპანიის საერთო კაპიტალიზაცია 0.54%-ით არის გაზრდილი. აი რაც შეეხება აზიას, შანხაია შემცირებული 1.26%-ით, ნიკეი კი 0.53%-ით. უნდა ვისაუბროთ ნავთობზეც ის გაიაფებულია, როგორც ხედავთ, ბრენდი ლამის 2.5%-ით დაეცა, WTI-ის ფასი 1%-ით შემცირებული, $67 ამჟამად ბრენდის ფასი, WTI-ის კი $62. ასევე იკლო სხვათა შორის ბუნებრივი აირის ფასმა, საშუალოდ 3.5%-ით და მეგავატ-საათი ენერგიის ღირებულება უკვე 30 ევროსაც კი ჩამოწდა. ოქროც და ვერცხლიც გაუფასურდა დღეს, საშუალოდ 2.5%-ით, ოქროს ფასი უნციაზე უკვე $4,878 შეადგენს, ვერცხლის ფასი კი $73 და თუ კი 2-3 კვირის წინ დაფიქსირებულ პიკურ მაჩვენებელს შევადარებთ, დავინახავთ, რომ ვერცხლი არის უკვე გაუფასურებული ლამის 35%-ით. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ის სპეკულაციური ვაჭრობა, რაც ვერცხლთან მიმართებით იყო, უკვე არის ფაქტობრივად დასრულებული და ვერცხლი დაუბრუნდა შედარებით ნორმალურ ზონას, სადაც უკვე რთულია ვთქვათ, ის არის თუ არა ისევ და ისევ სპეკულაციური ვაჭრობის ფაზაში. კრიპტოზეც ვისაუბროთ, აქ ცვლილება მინიმალურია, ბიტკოინის ფასი ისევ და ისევ 67,800-ია, ეთერიუმი კი დაახლოებით $1900 ივაჭრება. კაპიტალიზაცია 240 მილიარდი გვაქვს ეთერიუმთან, ბიტკოინთან $1.356 მილიარდი. აქვე ლონდონშიც გადავინაცვლოთ, გადავხედოთ ქართულ კომპანიებს, ეს საქართველოს ბანკი ჯგუფია, რომელსაც მატება აქვს 1.17%-ის ფარგლებში. TBC-ს აქვს ძალიან კარგი დღე, მინდა გითხრათ და დღეს მისი აქციების შეფასება არის გაზრდილი დაახლოებით 3%-ით. რაც შეეხება ეროვნულ ვალუტას, დოლარის კურსი ამ ეტაპზე არის 2.67, ევროს კურსი არის 3.17, ხოლო სტერლინგის კურსია 3.74, ანუ ლარი არის გამყარებული და ბოლოს აქვე ორი სიტყვა უნდა ვთქვათ, ტრადიციულად Foresight-ის ლარის ფონდზე, რომელიც საშუალებას გაძლევთ თანხა განათავსოთ ფონდში და ამით მიიღოთ ფინანსური სარგებელი, რომლის მოცულობა წლიურად საშუალო სტანდარტულად შეადგენს დაახლოებით 9%-ს, ანგარიზე 50,000 ლარზე მეტის ქონის შემთხვევაში კი სარგებელი აღწევს 10%-ის არის წლიური ამონაგები, რომელიც კონკრეტულად ყოველდღიურად Foresight Investment Group კი არის ეროვნული ბანკის მიერ რეგულირებული და ლიცენზირებული კომპანია.